დილა, დილა. ახალ გათენებულია მამლის ყივილია და კაცი მეზობელი მივიდა მეზობელთან. ნიკოლოზა, ბიჭო, ნიკოლოზა, გამეიხედე ერთი გარეთო. ადგა ნიკოლოზა და გამეიხედა გარეთ, ბიჭო, შვილობა ხომ აო? რა იმშვილობა, ბიჭო? შენ თუ იციო, შენმა ბიჭმაო, ჩემი გოგო გაუპატიურაო. გაუპატიურა რაო? გაუპატიურა არ იცი რაო? ჩემი ბიჭიო, შენ გოგოსო ბიჭო, რაფერ მოდავო, მეექვსე კლაშელიაო. მაგან არაო, უფროსი რომ ყავსო, ზვიადი, ჯარიდან რომ ჩემივიდა, ახლა იმანო. აი, ზვიადი, იგი დიდია. დამსახურებული არტისტი, ომისხანა ურუშაზე, სულ ერთად ვარ სათევზაოდ, საბანაოდ, თუ ურმარილიძე თუ სადაც, სულ ერთად ვარ და სიდედრი ყავდა ძალიან კაი ხალი და აჩუქა ორიენტის საათი. და წევიდა ახლა აი ომარიე წყალზე საბანაოდ დახანეგ ბევრი მდინარეები ჩამოდის ოზურგეთში და წევიდა და ბავშვები ახლა მდინარის პირზე და ომისხანა ადგა და გეიხადა ტანზე და გადახდა წყალში და ბაღნებად უძახეს. ბიძიაო, საათით გადახდი წყალში, მაქანე დატიება, საქანე მქონდეს, მიშონიაო. მომპარავთ. ერთი ძალიან კარგი მეზობელი მყავდა, ვენეროლოგი, არაჩვეულებრივი პიროვნება შოთა ქიგოძე. და ბავშვობაში თევზაობდი, ბოქვენის არეში დამაწყებია ფხანა დახლა. ახალგაზრდა კაცი მეზობელთან, ვენეროლოგთან რომ მივიდეს, მეზობლებთან რაღაცა უხერხულ მდგომარეობაში მაყენებდა და ღამის 12 საათს მერე მივედი ბატონ შოთასთან, ლუკაკუნე კარებზე. გამიღო შოთა მკარები და რაშია ბიჭო საქმე, მეოთხარი შოთა ბატონო, გლახათაა ჩემი საქმე, მაფხანიებს მეთქი. ჩეიხადე შარვალიო, ცხვენია შოთა ბატონო, ჩეიხადე შარვალიო, ჩამხადა, შემხედა, შემომხედა, ჩეიციო, დაჟექიო. დავჯექი. მამა შენმაო, მანქანა გიყიდაო, მეოთხარი კი ბატონო მიყიდა მეთქი. სახლი აგიშენაო კი, ყოველდღირ ფულს გაძლევსო კი, უმაღლესი და გამთავრებია კი, სამსახურში მოგაწო კი, მაშინ იადეხი და იფხანე შეშობეძაღლო ამხამე რას მაღვიძე ბაგანეო. ოზურგეთში ერთი ძალიან კაი კაცი ცხოვრობდა. ეხლა ცოცხალი არ არის ხახუ და გლონტი, კოლორიტი, ნამდვილი და არაჩვეულებრივი გურულება ეციენ, ყმის პატრონი იყო და ერთ დღეს დედამისი ეუბნება რომ მეო, ნენაო, რაც ხაო, ხახუტაო, მუცელში მტკივა ბიჭო და ნეტა რა იქნებაო, დედაო, მე რომ მუცელში გეჟექიო, მაშინ გეთქო, ახლა აქიდან რაფერ დავამტკინო, რაგჭისო, რაგჭის ახლა რაფერ დავამტკინო.